ბატონ დავით ბერძენიშვილთან ესაუბარი დაგეგმილი გვქონდა რამდენთაც ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკური პროცესი, საარჩევნო კონფიგურაცია, ჩვენი ინტერესის საგანია და ბატონი დავითი ერთ-ერთი საინტერესო რესპონდენტია ამ მხრივ, მაგრამ დაემთხვა ისე, რომ მიშვილს ზუკას თავს დაეხსნენ, ნუ საკმაოდ სასტიკად გაუსწორდნენ. საბედნიერო დაზიანებები არ არის იმდენად მძიმე, რომ ცუდი მოლოდინები ჰქონდეს, მაგრამ არ არის სასიამოვნო საკუთარი შვილის კი არ ნებისმიერი ახალგაზრდის ამ მდგომარეობაში ხილვა, ნახვა და მესმის თქვენი როგორც მამის განწყობა და მდგომარეობა პირველ რიგში ზუკა ჯანმრთელობის მდგომარეობაზე თქვენს თუ დაუმატებთ რამდენიმე სიტყვას გარდა იმისა, რაც დღეს მისგან მოვისმინეთ. ხო, მოვიდა სახლში, ნახე რაც კლინიკიდან გამოვიდა. ხნეთ არის, გასაგებია, ახლა სასიამოვნო არ არის, რაღაცა გარკვეული ვადა დაჭირდება ფორმაში შესასვლელად, მაგრამ ახლა დასვენებას ვერ შევთავაზებ, რომ შევთავაზო, აზრი არ აქვს, რა სინდისით შევთავაზო, ან რა მოტივით შევთავაზო. ყველა თაობას აქვს მისი გზა გასასვლელი, ეს არის მარათონი, ეს არის ესტაფეტა, ამ ესტაფეტას საქართველო გადის დამოუკიდებლობის მოპოვებიდან, გამოცხადებიდან, მისი დაცვიდან, ჭრიალ-ჭრიალით, მძიმედ, მაგრამ ასეთი ხელისუფლება ამაში გეთანხმებით სრულად, ამდენად უგვანი, ცუდი და სახიფათო საქართველოს არ ყოლია. მეორეს მხრივ არც ასეთი ახალგაზრდობა და არა მარტო ახალგაზრდობა, არამედ მთლიანობაში საზოგადოებას ამომრჩეველის საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადების მერე ასეთი ჯანსაღი და ძლიერი არ ყოფილა. არ ყოლია. ამიტომ გვაქვს ვითარება, როცა მტერი ძლიერია და საქართველოს ევროპული, ევროატლანტიკური მომავლის უზრუნველმყოფი ძალების ძლიერია ქვეყნის შიგნითაც, ქვეყნის გარეთაც. რა თქმა უნდა, იქნება უმძიმესი თვეები არჩევნებამდე და არჩევნების მერე. ჩვენ მზად უნდა ვიყოთ დიდი უპირატესობით გამარჯვებისთვის. რაც მეტია უპირატესობა, მით ნაკლები ექნება შესაძლებლობა ხელისუფლებას ილუზიების ტყვეობაში დარჩეს, რომ გაყალბება შეძლებს. ამ დიდი უმრავლესობით გამარჯვების მოპოვებას სწორი პოლიტექნოლოგიური კონფიგურაცია ჭირდება, მათ შორის საზოგადოებრივი მოლოდინების სწორად მართვა ამ ხუთი თვის განმავლობაში, აქტივობების სწორად გადანაწილება და ასე შემდეგ. მაგრამ მაინც აი ამ დავარქოთ ამას ინციდენტებს, სინამდვილეში კარგად ორგანიზებულ თავდასხმებს, მათ შორის ხელისუფლების პირველი პირების მხრიდან წინასწარ დაანონსებულს, რომ დაუბრუნდეთ. თქვენი აზრით, რისი მიღწევა სურს ივანიშვილს და ამ ხელისუფლებას ამით? იმიტომ რომ დამეთანხმებით ახლა ნებისმიერი მშობლისთვის, თუნდაც ქართული ოცნების სხვადასხვა მიზეზის გამო დღემდე მხარდამჭერისთვის, არ არის სასიამოვნო საყურებელი ის, რასაც ხედავენ, როცა ქუჩებში უსწორდებიან ბანდები, ზოგჯერ ნიღბით, ზოგჯერ უნიღბოთ ახალგაზრდებს, ისე რომ ამის გამო არავინ ისჯება. მან იცის, რომ ამ აკლებმა ადრე თუ გვიან, ანუ ამ განუკითხაობის სინდრომმა ხვალ შეიძლება თავისი შვილის სახლთანაც, თავის სახლთანაც ჩაიჩოქოს. კი, რა თქმა უნდა, მით უმეტეს იმ ადამიანებისთვის, ჯენზის თაობის მშობლებისთვის, რომლებიც პირველად შეეფეთნენ ასეთ აღვირახსნილობას და სისასტიკეს ხელისუფლების მხრიდან, რომელთაც პირველად დაინახეს, რომ მათ შვილებს ასე უსამართლოდ სასტიკად უსწორდებიან, ასეთი მშობლებისთვის, რა თქმა უნდა, ვისაც არა აქვს ამის გამოცდილება და არ გვინდა, რომ ჰქონდეს ხალხს ამის გამოცდილება, აწი დღეის ამას იქეთ მაინც, რა თქმა უნდა, ამ ადამიანების ნაწილს უჩნდება რაღაცა ილუზია, რომ მოდი მე რაღაცა შევარბილებ და ამით მას და მათ და უნებურად საკუთარ შვილებს უქმნიან პრობლემას. ამიტომ ხელისუფლების მორიგი ილუზია, რომ რომელიმე მშობელს, რომელსაც შერბილება საკუთარი პოზიციის, მისი შვილის სიცოცხლის და ჯანმრთელობის გადასარჩენად რომ უნდა გამოიყენოს, იმას საკუთარ ამომრჩევლად მოინადირებს, ეს არის აკვიატება, ეს არის ილუზია და პირიქით. ეს იწვევს კიდე უფრო დიდ გაღიზიანებას. მე ვარ იმედიანად, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი არის ვითარება, რომ ერთი გვაქვს რეალობა, შესაძლებლობები აშკარა, რომ ქართული მოსახლეობა, ქართველი ამომრჩეველი არა მარტო დღეს, არამედ უკვე 20-ში და 21-შიც კი ოფიციალური შედეგებითაც უმრავლესობაში იყო და ხელისუფლება უმცირესობით დარჩა უმრავლესობაში.
მაგრამ ამჟამად ეს კიდევ უფრო გაზრდილია 21 წლის მერე, დაახლოებით 150-155000 კაცით არის მომატებული ამომრჩევლის რაოდენობა, ანუ 18 წლის გახდა ის ადამიანები, რომელთა აბსოლუტური უმრავლესობა ძალიან მობილიზებული მივა არჩევნებს და არა მარტო არჩევნებზე მივა, გამოიარეს ეს ორთვიანი წინააღმდეგობის ფრონტი და რა თქმა უნდა ბიზინა ივანიშვილის ყალბი ილუზია, რომ ის დაღლიდა ახალგაზრდობას და ჩვენ საზოგადოებას, რომელი დიდი მონაწილე და სტრატეგი მყავს საპროტესტო მოძრაობის, ერთხელ არ ყოფილა საპროტესტო აქციაზე არცერთი ხელისუფლების დროს. ამიტომ ყოველთვის იმატკენი იყოს, ვინც ხელისუფლებაშია. ამიტომ ამ ვითარებაში მოსახლეობა მზად არის სულებებისთვის, მოითხოვს სულებებს. ახალგაზრდობა მოითხოვს სულებებს, რა ვიცი, 3-ჯერ, 4-ჯერ უფრო დიდი უპირატესობით საკუთარ ასაკობრივ ჯგუფში, ვიდრე ხელისუფლების მომხრეები არიან, მაგრამ ამოცანა სწორედ ეს არის, შეიქმნება თუ არა ის კონფიგურაცია პოლიტიკურ ოპოზიციურ სივრცეში, რომელიც ადეკვატურად მიიღებს ამ ხმებს და არ გაანიავებს, არ გაატანს ბარიერს ქვევით, არ დატოვებს. ერთი ეს. ამას გარდა გეთანხმებით, რომ მხოლოდ პოლიტიკური კონფიგურაცია არ შველის ამ საქმეს, მისასვლელია იქამდე, არის წინააღმდეგობის სერიოზული ფრონტი შესაქმნელი, ინტელექტი უფრო მეტად არის ჩასართავი თავდაცვაშიც და შეტევაშიც, მაგრამ კარგია, რომ ძალიან ღრმად შემოვიდა დასავლეთ საქართველოში. ის რომ ზუკა გარკვეულწილად ახლა ნიშნული ფიგურა არის მისი თაობისთვის და არა მარტო ზუკა, უამრავი ყველა ასეთები, მაგრამ რომ ემთხვევა იმას, რომ გუშინ ზუკას დახვდნენ და გერმანიის ბუნდესტაგის საგარეო საქმეთა კომიტეტის თავმჯდომარე, რომელიც თბილისში ჩამოსული იყო, რომელიც ღიად არის ქართული დემოკრატიის მხარეს, რომელიც ამბობს, რომ თბილისი არის დედაქალაქი დღეს ევროპის და როდესაც ის ამბობს, რომ აი ასეთი რამ არ შექრჩებათ, როდესაც Amnesty International-ი უკვე ხელისუფლებას ეუბნება, რომ ჩვენ აი ამას ვაფიქსებთ, თორე ევროპის ევროკავშირის წარმომადგენლობა ღიად გამოხატავს უკვე პოზიციას, როდესაც პოპულარული იმ რამდენი ფული და ენერგია დახარჯეს, არ ჩამოდის ანსამბლი აქ და პირდაპირ ამბობს, მოტივს ამბობს, რატო არ ჩამოდის, რომ მე არ ჩამოვალ აქ და არ დაუკრავ იმ ადგილას, რომელიც სახელმწიფო საკუთრებაა და ამ დროს ეს არ გამოიყენოს ამ ხალხმა ბლექსი არენაზე ჩემი ყოფნა არ გამოიყენოს ქართველი დემონსტრანტების წინააღმდეგ ხელისუფლება, რომელიც ამას არღვევს, იმას არღვევს, იმას, ანუ მასობრივი ხასიათის არის საშინაო და საგარეო რესურსების მობილიზება და ეხლა გრჩება ეს თვეები, მე შვიდათ ვარ ქვეყნის გარეთა მხარდაჭერიდან. გაიზრდება სანქციები, გაღრმავდება ეს სანქციები. ბიზინა ივანიშვილი მისდა უნებურად კიდე უფრო მეტ შეცდომას დაუშვებს რუსული კანონის ხელახლა წამოწევით. ბიზინა ივანიშვილმა სტრატეგიული ხასიათის შეცდომებისაგან დააზღვია ოპოზიცია. ამიტომ დღეს აღარ არის იმისი დრო, რომ არიქა მიასე შენ მე გადავლახა, ეს თემები არ არის აქტუალური. ახლა აქტუალური რა არის? ერთისია თუ ორისია? ანუ მოდით ახლა ამაზე ვკონცენტრირდეთ, ბატონ დავით. პოლიტიკური პარტიები საზოგადოების ხელში წარმოადგენს ინსტრუმენტს ხელისუფლების და ქვეყნის მიმართულების კორექტირებისთვის. დღეს გვაქვს მოცემულობა, როდესაც კორექტირებაზე კი აღარა ლაპარაკი. პირველად საქართველოს უახლეს ისტორიაში მე როცა თქვენ და ბატონი გუბაზი, რომელიც თქვენ შემდეგ იქნება ამ სტუდიის სტუმარი, შეგნებულად წარგადგენთ როგორც საქართველოს დამოუკიდებლობის აქტის ხელმომწერები. თქვენ პირდაპირი და გადატანითი მნიშვნელობითაც ქართული პოლიტიკის ძიმე წონოსნები იყავით წლების განმავლობაში და პოლიტიკურ თვალსაზრისით რჩებით კიდეც. ეს გამოცდილება ჩვენ მათ შორის გვარნახობს არსებული მომენტის მნიშვნელობას, იმიტომ რომ მართლა არ ყოფილა ასე, მიუხედავად ყველა მართველის, ასე ვთქვათ, ნეგატიური და კრიტიკული მხარეებისა, რომ ქვეყნის განვითარების ვექტორი დამდგარიყო კითხვის ნიშნის ქვეშ. ეს პირველად ხდება საქართველოს უახლეს ისტორიაში. აქედან გამომდინარე, შეცდომის დაშვების უფლებაც არ გვაქვს არავის, არც პოლიტიკოსებს, არც რიგით ადამიანებს, მაგრამ კიდევ ერთხელ მეორებ, რადგან ინსტრუმენტი საზოგადოებისთვის პოლიტიკური პარტიებია, მათი პასუხისგებლობა 1000 არის გაზრდილი. ვერა მინ გაექცევა ამ ისტორიულ ჩვენ ბიძინა ივანიშვილს და ოცნებას კი ვეუბნებით, რომ თქვენ ისტორიულ პასუხს, მაგრამ ვერც აქეთ ოპოზიცია გაექცევა იმ პასუხისგებლობას, თუ ამ შანსს ქვეყანას დაუკარგავს
შანსი კი არ არის, არ თუ გადარჩენის შესაძლებლობას მოუსპობს. მოცემულობიდან გამომდინარე, როგორი იქნებოდა ოპტიმალური ვერსია კონფიგურაციის და როგორი არის რეალური შესაძლებლობა, რამდენად არის ეს ორი მოცემულობა ერთმანეთთან ახლოს? ხო, მე მდგომარეობაში ვარ, რომ ერთის მხრივ წარმოადგენ რესპუბლიკურ პარტიას, რომელიც დღეს ნამდვილად არ არის ქართული პოლიტიკის წამყვან სუბიექტებში, ჩვენ არც პირველ ხუთეულში ვართ, არც პირველ შვიდეულში ვართ, ნუ რა ვიცი, ალბათ ათეულში ვართ. ამის მეც გაცნობიერებული მაქვს და ძალიან მშვიდად რაღაცა არ ვამბობ, რომ მე მაინც გადავლახავ და არიქა თქვენ არის, ჩვენ ვიცით, რაც ემართება ბევრ სხვას. ემართებოდა უფრო სწორად, სულ უფრო და უფრო მცირდება და კარიკატურული ხდება ეს ერთი ორი ჯგუფი, რომელიც დღემდე ამას აგრძელებს. ერთის მხრივ ეს არის, ანუ ადეკვატური უნდა ვიყო საკუთარი პოლიტიკური ჯგუფის დღევანდელი ზომა წონისა იმ დიდ კონფიგურაციაში, რაღაცა ადგილი რა მეკუთვნის და რა უნდა გქონდეს. მეორეს მხრივ, მე პარალელურად იმ თაობის წარმომადგენელი ვარ, რაი თქვენს გაიხსენეთ და მოუკიდებლობის აქტზე ვაწერდით ხელს და დღემდე არიან ქართულ პოლიტიკაში შერჩენილი ადამიანები, აი გუბაზი პარლამენტშია, რომან გოცერიძე პარლამენტშია, თქვა კაკო ბობოხიძე პარლამენტში არ არის, მე არ ვარ პარლამენტში, ანუ არის ადამიანების ნაწილი, ვინც დღემდე არის ქართულ პოლიტიკურ სივრცეში, ვინც დამოუკიდებლობის აქტს ხელი მოაწერა. მე სულაც არ გამორიცხავ, რომ ერთი ორი ისეთი ადამიანი აღმოჩნდეს მომავალ პარლამენტში, რომლებიც კარგახნის განმავლობაში არ ყოფილან პოლიტიკაში, ახლა გააქტიურებული არიან იმ ხელმომწერები და ამიტომ ეს ჩვენი თაობის შენატანი და წარმომადგენლობა სხვადასხვა პოლიტიკური წარმომავლობისა იქნება ფრაგმენტი, მაგრამ ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ეს არის ფრაგმენტი. მეორე მხრივ, უმძლავრესი შენაკადი და მთავარი საყრდენი და იმედი არის ახალგაზრდობა, ახალი თაობა, ჯენზი და ამასთანავე ეს არ არის პოლიტიკური პარტია და გეთანხმებით სწორია ასია ეს ანაბანა, რომ პოლიტიკის სუბიექტი არის პარტია, ამიტომ ქუჩაში და საპროტესტო მოძრაობაში, სცენაზე არ არიან პოლიტიკოსები და სწორი იყო. აი ამ ბოლო თვეებში პოლიტიკური პარტიები ძირითადად მენეჯერული ფუნქციებით იყო შემოზღუდული და სწორია ეს. ტაპიონის რაღაცას წავიდოდა იქ და აბა ხა ეს შეგვაშველეთ, ეს მოგვაშველეთ და პოლიტიკური პარტიები პატიოსად ასრულებდნენ ამ ფუნქციას. დამხმარე ნაწილი იყო და სწორი იყო ეს ყველაფერი. მედია ძალიან აქტიურად მუშაობდა ეს ყველაფერის, მაგრამ მოვიდა არჩევნები, როდესაც სწორედ პოლიტიკური პარტიები და პარტიათა ერთობლიობა არის სუბიექტი პოლიტიკის. კარგია, რომ სულ უფრო და უფრო ხშირად ისმის სიტყვა პლატფორმა, იმიტომ რომ რაკი ბლოკები აგზალულია, რომელიმე ერთი პარტიის სიაში კი არ შედის ხალხი ფორმალურად, რომლის სიითაც და რომლის ნომრითაც გავა. ეს არის ბევრი პლატფორმა. არსებითად ახლა დაწურულია საკითხი, აღარ არის 7, 8 და 12 კონკურენტუნარიანი სუბიექტი და ბაკიბუქობა. კარგია, რომ მივიდა იქამდე, რომ ერთი სია თუ ორი სია. ანუ ერთი დიდი ოპოზიციური გრანდ კოალიცია თუ მაინც ორი, ან მე ვიტყოდი 2+1. ანუ +1-ში გულისხმობ, რაკე gahari ამბობსო, ცალკე გავდივარ, ხო, აი +1. გადალახავს, ვერ გადალახავს, თუ ცალკე გავა, მე გულშემატკივრ, რომ ხუთ ზევით იყოს და არაქვევით ოპოზიციური ხმები არ დაიკარგოს. +-ები არის იქეთაც და აქეთაც. არის ადამიანების განწყობა, დაახლოებით 900,000 ადამიანია, რომელსაც არ უნდა, თქვა, ხუთი ნომრით გასვლა და როცა ეუბნებიან, რომ ხუთი ნომრით არ იქნება, სხვა ნომერი იქნება ნეიტრალური, მაინც მიშა სააკაშვილი და რაღაცას ერიდება. მეორე მხრივ, იქეთ ამხარესაც იქნებიან ადამიანები, რომლებსაც აი მიშას მხარდამჭერები წლების განმავლობაში ვარ, რომელთათვისაც პრობლემა იქნება ან გუშინ და გუშინ წირო დატოვა ეს პარტია ის ჯგუფები, ან ტრადიციულად ნაციონალური მოძრაობის ოპონენტები. ამიტომ რეალობიდან გამომდინარე ძალიან ბევრი არგუმენტი შემიძლია ვთქვა იქეთაც და აქეთაც, მაგრამ რეალობიდან გამომდინარე, დღევანდელი ვითარებიდან გამომდინარე, არც ერთი თვის მე რა იქნა. დაახლოებით 9 თვეში გადაწყდება ეს. ეს ალბათ ივლისის შუაში უნდა გაიყოს. ალბათ ივლისის შუარიცხვებში და ბოლოს კი. სხვაგვარად პროცედურულად და ჩემექსული ეს რეგისტრირება. ესე იქნება, ამიტომ როცა საარჩევნო პროცესი უშუალოდ დაიწყება იმ დროისთვის, მანამდე ყველა ეცდება, რომ უფრო ძლიერი პოზიცია კარგ ფორმაში შეხვდეს ამ კონფიგურაციაზე, მეორე იქნება ყოველდღიური და ლამის დილას აღმოს მატებები და მატებები.
მე ვარაუდობ, რომ ალბათობა მეტი აქვს 2+1 სისტემას, ანუ არის მიხეილ სააკაშვილის პლატფორმა, სადაც არ იქნებიან მხოლოდ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები, სადაც მე ვფიქრობ, იქნებიან და მივესალმები ამას, იქნებიან მაღალი რანგის სოლიდური ექსპერტებიც, რომლის სია იქნება ბევრად უკეთესი, ვიდრე დღევანდელი წარმომადგენლობა არის პარლამენტში, რომლის, არ ვიცი, ახლა მინიმუმ 1/3 ერთხელაც არ გამოსულა პარლამენტში და ის პოლიტიკური ნიშნით არ არის შედგენილი. ყოველგვარი ახლა რაღაცა ნიშნის მოგებების გარეშე ვლაპარაკობ, ობიექტურად სურათ რო აღწერო და ამიტომ ულოცავთ ეკა ბოკუჩავას და დიდი პასუხისმგებლობა არის ახლა საარჩევნო ფინიშზე ასეთი პარტიის ხელმძღვანელობა, პირველი ნომრობა და პირველი ნომერი იქნება იმედია და არა ის, რომ პარტიის თავმჯდომარე ქვია და ვინმე სხვა ჩაუსვამენ, ესეც არის ხო? სწორი. და პირველი ხალი თავმჯდომარეა. პირველი ხალი თავმჯდომარეა. ამიტომ ამ ვითარებაში და მე მგონია, რომ იქ იქნებიან ადამიანები, რომლებიც ძალიან კვალიფიციური ადამიანები და ჯგუფებით იქნება შევსებული მიხეილ სააკაშვილის პოლიტიკური ძალა. მეორეს მხრივ, მე ვფიქრობ, რომ ახლა თავარი საბრძოლველი ის კი არ არის, რომ ოპოზიციაში მე ამას ვერაფრით ვერ ავიტან. თავარი საბრძოლველი არის ის, რომ ნაკლები, რომ ვისაც გვაერთიანებს წარსულში ჩვენი წარმომავლობით, ხედვებით, ლიბერალიზმით, თვითმართველობაზე ვლაპარაკობთ, რესპუბლიკელები ძალიან გულიმწყდება, რომ ქარტიაში არ არის თვითმართველობის თავი, საკუთარ ხარვესაც ვხედავ ამაში, იმიტომ მე მქონდა პრეზიდენტთან ურთიერთობები და შემეძლო, შემეთავაზებია უფრო აქტიურად მელაპარაკა, რომ იმ ბევრ კარგ მიმართულებებში ერთი დიდი თვითმართველობის თავი ყოფილიყო, მაგრამ პოლიტიკოსებსაც ხომ უნდა ქონდეს რაღაცა იმ ქარტიაში, რაც წერია, იმის გარდაც ბევრი რამ არის საკეთებელი. ამიტომ ბევრი ისეთი ჩვენ თვითმართველობაში შევიტანთ, სხვები სხვა საკითხებში არიან უფრო ძლიერები და ამ ერთობლიობაში გუშინ და გუშინ წინას მოძრაობაში რო იყო თუ 5 წლის წინ იყო თუ სულ არ იყო თუ რაღაცა ის პოლიტიკური პატარა ჯგუფები ადრევე ზახდი ამას პატარების დიდ გაერთიანებას, ახლა რამდენიმე გაიზარდა და ამიტომ აღარ ხმარობ ამ ტერმინს, რომ არ გაღიზიანდნენ სხვადასხვა პოლიტიკური ჯგუფები, ზოგი 1 მანდატი, ზოგი 3 მანდატი, ზოგი 5 მანდატით, მაგრამ არავის არ ექნება ორნიშნა მანდატი გარანტირებული, იმაში, იმიტომ თუ მანდატებით იქნება ვაჭრუკანობა, მაშინ ჩვენ დავკარგავთ თავარი ამოცანის გადაწყვეტის რეალურ შესაძლებლობას. იმიტომ თუ ხელისუფლება იცვლება, შენ პარლამენტში წარმომადგენლობა რამდენი გაქვს, ეს კი არ არის გამსაზღვრელი. გამსაზღვრელი არის, რომ პარლამენტშიც იყო, მაგრამ უზარმაზე არის ადგილობრივი აღმასრულებელი ხელისუფლება და ერთ წელიწადში თვითმართველობის არჩევნებია, სადაც პოლიტიკური კონკურენციის კარგი შესაძლებლობა იქნება. რა თქმა უნდა, მთლიანად ხელისუფლებას იბარებ. ამიტომ ამის პარტნიორობა, კონკურენციის შესაძლებლობა იქნება. მე ამიტომ მგონია, რომ ერთი სხვი პოლიტიკური პარტიები და იმედიანა თუ არ, რომ ეს პროცესი მიდის, ხო გეუბნებით, ერთი იქნება სია თუ ორი იქნება 2+1, ეს არის პერსპექტივა ნორმალური, მაგრამ ეს არის აუცილებელი პირობა, ანუ ნორმალური პოლიტიკური კონფიგურაცია, მაგრამ ეს არ არის საკმარისი. საკმარისიც რომ იყოს, ამას რა თქმა უნდა ჭირდება პოლიტიკური სუბიექტების გარდა სხვა აქტიურობებიც, რაღაცა სიახლეები, რაღაცა ისეთი, რომელიც მე არ ვიცი, რომელიც ჩემს გამოცდილებაში არ არის, რომელიც ახალგაზრდობაში, რომელიც ახალგაზრდობაში, მათ შორის ტექნოლოგიური თვალსაზრისით, ტექნოლოგიური თვალსაზრისითაც ისინი სხვები რო არიან, აი ზუკა მეუბნება ხოლმე, რომ ეს ჯენზი რო მოდის და რაღაცა 7-8 წლით ბაზზე უნსორსები რო არიან, ამა შემხედარე თავი ბიზაკაცი მგონიაო, იმიტომ რომ ტემპი ძალიან სწრაფია, სტუდენტებთან მაქვს საქმე და ფანტასტიკური ახალგაზრდები არიან და ძალიან სიამოვნეს. ყველაზე მაგარი აქტიური სისტემები ჩემი სტუდენტებიდან, არა მარტო ჩემი, და ეს არის, ისინი არიან, რომელთაც, რა ვიცი, უზარმაზარი შედეგები აქვთ, ანუ ყველაზე კარგი აკადემიური მოსწრების სტუდენტები არიან ასევე ყველაზე უფრო აქტიურები და ყველა აქტიურია, მაგრამ ესენი გამოირჩევიან, მათი ის პატარ-პატარა ხელმძღვანელები რო ყავთ, არჩეული და ავტორიტეტები არიან, ესენი არიან, ამიტომ პირობები ყველაფერი არის შექმნილი იმისთვის, რომ შვილებმა, მშობლებს და კიდე იქეთ ბებიებს და ბაბუებს სწორი არჩევანი გაგვაკეთებინონ.
ბატონო, ბოლო კითხვა უნდა დაგისვათ, ეს უფრო მეტად მაინც პოლიტექნოლოგიური ნაწილი არის, მაგრამ მაინც იმოქმედებს არჩევნებზე. თქვენ განსაკუთრებით აი ბოლო ხანებში რო გისმენთ, გაკვირდებით, კარგი გაგებით ოპოზიციაში არსებული მწვავე კუთხეებს კი არა ამრგვალებთ, მაგრამ არაკეთებთ აქცენტს იმაზე, რაც ერთმანეთთან აშორებს და აპირისპირებს ოპოზიციურ სუბიექტებს. ამბობთ, რომ დღეს ამოცანა იმდენად დიდია და შესაძლებლობაც იმდენად კარგი, რომ მოდი რომ ამაზე კონცენტრირდეთ. მაგრამ თუ ორი სუბიექტი იარსებს პლუს ერთი გახარიათ, ეს ნიშნავს, რომ რაღაცა განსხვავებები მაინც დასაფიქსირებელი იქნება. დღესდღეობით არის გარკვეული მორატორიუმი ყოველ შემთხვევაში ძირითად პოლიტიკურ ძალებს შორის ცალკეული გამონაკლისების გარდა, რომლებიც ერთმანეთს თავს არ ესხმიან. თუმცა არიან ისეთებიც, რომლებიც ამბობენ, რომ ამ იდენტობის გამოსაკვეთად, მაგალითად, მიხელ სააკაშვილთან დაპირისპირების კომპონენტი უფრო აქტიურად უნდა იყოს წარმოდგენილი. როგორ წარმოგიდგენიათ იმ მეორე ცენტრის ფორმირების პირობებში სააკაშვილთან იმ მის ასე ვთქვათ ნაბიჯებთან და ასე შემდეგ დისტანცირების თუ კონფრონტაციის ხარისხი რა ფორმებში უნდა იყოს გამოკვეთილი იმისთვის, რომ სააკაშვილზე არ მაქვს ახალ ლაპარაკი ის საერთო დიდი მიზანი არ დაზიანდეს, რაზე ჩვენ საუბრობთ, ანუ ოცნება მარიხეიროს ამით. 2016 წელს ნაციონალურმა მოძრაობამ აიღო 27%. 2017 წელს თვითმართველის არჩევნებზე ეს 27 გაიყო 17-10. 17 დარჩა ნაციონალურ მოძრაობაზე, სულ ერთი წლის არც კი შექმნილი ევროპული საქართველო, ძალიან მძლავრი საპარლამენტო ფრაქციით, იმიტომ დიდი უმრავლესობა დარჩა გიგაბოკერიასთან, 10%-ით გავიდა და მე 2018-ში დათო ბაქრაძეს ეს შედეგი ჰქონდა და მოკლედ რამდენიმე წლის განმავლობაში ევროპული საქართველო იყო აი იმის რაღაცა დაახლოებით 1/13-ის ამღები, ხო? ეხლანდელი 27%, რომელიც ასევე აღებული არის ბოლოს ნაციონალურ მოძრაობას, 17-ადზე გაიყოფა, 18-19-ზე თუ როგორ იქნება, არ ვიცით, მაგრამ კვლევები აჩვენებს იმას, რომ კმაყოფილი უნდა იყოს ახალი პარტია ამ სახელით, გვარამია მელიას პარტია და ალბათ არიან კიდეც კმაყოფილი სასტარტო პოზიციები ამ რამდენიმე თვეში, მათ საკმაოდ კარგი აქვთ და როგორც ჩანს ეს არის აი ნაციონალური მოძრაობის ამომრჩევლების რაღაცა ერთმანეთისაგან გამიჯნის თუ არა რაღაც გაყობს, მაგრამ ესენი მტრებად არ მოკიდებია, ამომრჩეველი ერთმანეთს მტრებად არ მოკიდებია. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც ერთი, ისე მეორე ნაწილისთვის. მათი ურთიერთ საპარტნიორო კონკურენციასთან ერთად განწყობები არის მნიშვნელოვანი და მეორე. დაახლოებით 900,000-ია იმ ხალხის რაოდენობა, ვინც არ იყო ხუთი ნომრის ამომრჩეველი და ვინც არის ოპოზიციაში. შესაძლოა ახლა მეტიც კი არის, იმიტომ რომ თბილისის კვლევების რაღაცა გარკვეული ინფორმაციები სხვადასხვა კვლევის რაც მაქვს ამ ბოლო ორი თვის განმავლობაში ქართული ოცნების მკვეთრი კლება არის დედაქალაქში განსაკუთრებით. ხო. და ამიტომ ამ ვითარებაში შესაძლებლობა საკმაო არის ახალგაზრდებზე გეტყვითო, ჩემი დაკვირვებით მიშა სააკაშვილი მათთვის არ არის იმდენად დიდი ორიენტირი, არც მისი პლუსებით, არც მის არც იმდენად მხოლოდ პლუსად მიაჩნიათ, რომ გაგონება არ უნდა და მინუსების, არც მხოლოდ მინუსად მიაჩნიათ, ჯერთი ბევრმა არც კი იცის. ფეხი მაშინ აიდგეს. ლაპარაკი მაშინ დაიწყეს. 7 ნოემბერს ისინი ძალიან პატარები იყვნენ. ანუ მიშა სააკაშვილის მართველობის დროს ისინი სკოლაშიც კი არ დადიოდნენ. ამიტომ ასეთ ვითარებაში ამ ადამიანებისთვის მიხეილ სააკაშვილის არც პლუსი, არც მინუსი, არც მტრის ხატათ მისი დანიშნვა და არც რაღაცა მთავარ ვარსკვლავ ბიჭუნად, ეს არ არის აქტუალური თემა. ეს სხვადასხვა საშუალებას აძლევს, გინდა ერთი სიის და გინდა ორი სიის პირობებში როგორც იქნება ჩამოყალიბებული, მოხერხდეს ეს, მაგრამ ხო გეუბნებით, ვითვალისწინებ იმ რეალობებს, ვისაც რა მოტივი აქვს და როგორ აქვს. კი, ვიღაცა ჩათვლის, რომ მიშა სააკაშვილს იმიტომ უნდა, მე მგონი მიანიშნებენ კიდეც, იმიტომ უნდა ახლა გინდა თუ არა ერთიანი სია, რომ საკუთარი რაღაცა დანაკლისი არ გამოჩნდეს და რომ მიიღებს ერთიანი სიის შემთხვევაში, მე ეტყვის, რომ ხო იცით, მე მოგიტანეთ ეს ხმები და შემდეგ. ვიღაცამ ასე შეიძლება ჩათვალოს, ვიღაცამ საპირისპირო შეიძლება ჩათვალოს, მაგრამ მე მგონია, რომ განსაკუთრებით დიდი მნიშვნელობა აქვს იმას,
ნაც მოძრაობის ყოფილი ამომრჩეველი, ხუთი ნომრის ყოფილი ამომრჩეველი ბოლო გადანაწილდება. ან ერთს მიცემს მას და ან მეორეს. ან ეს დღესასო ნაციონალ მოძრაობა, ან დღეს რომ აღარ არის ნაციონალ მოძრაობა. ის არც სახში დაჯდება და არც ბუნებრივია ქართულ ოცნებას მას არ მიცემს. თავარი არის ის დაახლოებით 9 მილიონი ან 600,000 ამომრჩეველი, რომელიც სად მიდის უნდა შეიქმნას ახალი პარტიები, ეხლა ამის დრო არ არის. მე არ ვხედავ ეხლა 100,000 ხმის გარანტირებულად მიმღები ახალი პარტიის ჩამოყალიბებას. არც იმის დრო არ არის და უკვე სახუმაროა, სასაცილოა ლაპარაკი იმაზე, რომ აი მე რო ვარ, მე მართალი 1% მაქვს, მაგრამ ხუთს ავიღებ ამ ხუთ თვეში. ამიტომ ამ თვალსაზრისით ვიღაცები დარჩებიან ერთჯერად პოლიტიკოსებად, ერთჯერად პარლამენტში ყოფრად. Ну, а ვიცი ახლა მაინდამაინც არ დავასახელებ, მაგრამ ვინც ასე მიდის, რომ მე არავინ არ მინდა და მე ცალკე ვარ და მე ეკოცებთან ცოტას ვითანამშრომლებ და ხანხმას მივცემ და ხან რაღაცა და ესა, ხო აღმოჩნდება, რომ ერთხელ იყავი პარლამენტში და აღარ იქნები არც პარლამენტში და არც ქართულ პოლიტიკაში. ამის ალბათობა საკმაო არის, მაგრამ ეს დანაკლისი იმდენად მინიმალური იქნება, რომ ეს საერთო ოპოზიციურ ხმებს მაინდამაინც ვერ დააკლებს. ამიტომ გონია, რომ უნდა მოხერხდეს აი ამ მეორე ცენტრში, რომლის თავი ორიენტირი მაინც იქნება, როგორც ჩანს სალომე ზურაბიშვილი. მე არ ვამბობ, რომ სალომე სიაში კი არ იქნება. მე მივესალმები მას, არ დაგიმალავთ, რომ არ იყო ჩემთვის უცხო სალომე ზურაბიშვილის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ საპრეზიდენტო კანდიდატა დასახელება და მეცაც გეტყვით. უშენ პრინციპში ამის ოფიციალური განაცხადი გააკეთა. ხო, მან უკვე ამის ოფიციალური განაცხადი გააკეთა, მანამდე რამდენიმე ოპოზიციური პარტია არა მარტო შიდა ურთიერთობებში, არამედ რაღაცა მინიშნებებით ვამბობდით იმას, რომ ეს მერე კი არ დღეს რო უყურე რომელი პარტია როგორ რეაგირებს ამაზე. მე პირდაპირ გეტყვით. ძალიან პატარა რესპუბლიკური პარტია. და პარტიას რო თავი დავანებოთ, პერსონალურად ბეს თვლი, რომ და მარტო არა ვარ ამაში, რომ საპარლამენტო არჩევნების მერე კი არ უნდა ვთქვა ჩვენ, რომ ეს ერთ-ერთი ვარიანტია და იქნებ კარგი იყოს. საერთოდ უნდა გავიდეს ეს ცენტრი, არა მიშას ცენტრი, უნდა გავიდეს ალომე ზურაბიშვილის საპრეზიდენტო კანდიდატობის შეთავაზებით, რომ ჩვენ გვინდა, რომ ოპოზიციაში ვიყოთ მთავარი პოლიტიკური ძალა, პარტნიორები ვიქნებით სხვა ოპოზიციური პარტიებისა, ვინც იქნება ჩვენთან ერთად და ჩვენ შევთავაზებთ საპრეზიდენტო ალომე ზურაბიშვილის კანდიდატურას. იმიტომ მე არავინ არ გამოჩნდება და ისეთი რეალური. ამიტომ მობმა უნდა იყოს ალომე ზურაბიშვილისა იმ პოლიტიკურ ძალებთან, რომელსაც ექნება პრეტენზია, რომ ქართულ მოკლედ ტურსკი ვინ იქნება. პერსონალურად არავინ არ იქნება, მაგრამ სალომე ზურაბიშვილი შესაძლოა აღმოჩნდეს გამაერთიანებელი ფიგურა აი ამ ახალი კონფიგურაციის, რომელიც ნაც მოძრაობასთანაც და თუ გადალახავს გახარიასთან ერთად ჩამოაყალიბებს მომდევნო არჩევნებს და აი ამითი დავამთავრებ. არ შეიძლება თქვენს კითხვაზე აი პირდაპირი პასუხი ეგ არის. არც ნაცმოძრაობასთან მიმართებაში, არც ნაცმოძრაობისა რომელიმე ოპოზიციურ პარტიასთან, ამ მხრივ ძალიან ენამობლილები არიან სხვა ჩვენ. არც გახარიას მხრიდან, არავითარ შემთხვევაში იმას არ ვიქნებ. სასაცილო იყო 20 წლის საპარლამენტო არჩევნების დროს, მე იმას არ ვიქნებ. მე აბა ვითომ 50% იღებდა რომელიმე პარტია, 4-ც არაუღი არც. მთავრობას დამოუკიდებლად ჩამოაყალიბებს. ამიტომ ჩვენ უნდა ვიცოდეთ. სამი სუბიექტი გადალახავს, ეს სამი სუბიექტი განწირულია ერთმანეთთან თანამშრომლობის და ახალი კოალიციისთვის. მადლობა დავით ბერძენიშვილი, ზუკას მოკითხვა და ჯანმრთელობის სურვილების სახლში დაგაბარებთ, აქედან შეუთვლით. ბატონ დავის დამამშვიდობები.